ევროკავშირის ლიდერები საქართველოს ხელისუფლებას ხშირად ეუბნებიან, რომ რუსული კანონის მიღება გამორიცხავს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას. ამის პასუხად ქართული ოცნების წარმომადგენლები ამტკიცებენ, რომ ევროკავშირი ამგვარი განცხადებებით ქვეყნის სუვერენიტეტში ჩარევას ცდილობს. ქართული ოცნების ეს მტკიცება მანიპულაციურია და საზოგადოების შეცდომაში შეყვანას ისახავს მესნად. სახელმწიფო სუვერენიტეტის პატივისცემა არის საერთაშორისო სამართლის ერთ-ერთი უმთავრესი პრინციპი და მას პატივისცემს და აღიარებს ევროკავშირიც. სახელმწიფო სუვერენიტეტი გულისხმობს სახელმწიფოს უფლებას საკუთარ ტერიტორიაზე საკუთარი ნებით გარეგანი იძულების და ჩარევის გარეშე მიიღოს გადაწყვეტილებები. სახელმწიფო სუვერენიტეტის დარღვევის მაგალითია გარეგანი იძულება ქვეყნის ხელისუფლებაზე ან ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფა. მაგალითად, რუსეთის მიერ 2022 წელს უკრაინის ტერიტორიაზე შეჭრა ან საქართველოს ტერიტორიაზე მიმდინარე მცოცავი ოკუპაცია. საერთაშორისო გაერთიანებების, მათ შორის ევროკავშირის წევრობაც გულისხმობს ამ გაერთიანებების წესების შესრულების ვალდებულებასაც. ასეთი ტიპის ვალდებულებების აღება და შესრულება თანამედროვე საერთაშორისო სამართალში ქვეყნებს შორის ნორმალური ურთიერთობის ნაწილია და არ ზღუდავს რომელიმე სახელმწიფო სუვერენიტეტს. საქართველოს თავად აქვს სურვილი ევროკავშირის წევრი ქვეყანა გახდეს. შესაბამისად, მან უნდა შეასრულოს ამ წევრობასთან დაკავშირებული ვალდებულებები. ამ ვალდებულებების შესრულება არათუ არ ზღუდავს საქართველოს სუვერენიტეტს, არამედ გამოხატავს ქართველი ხალხის რეალურ სუვერენულ ნებას.